მეგობრებო, დღეს ჩემი გადაცემი სტუმარია ვია 76. არა, გატყუებ, ვია 75-ის სოლისტი ბატონი ბესო კალანდაძე. შეეგებეთ, აპლოდისმენტები, ხურვალე და რა. როგორ გძანდებით ბატონო ბესო? ნოყიერად, ეს რაღაც ეს კარგი ახალია. სუხეთ, რა ვიცი, სუხეთ. ანუ კარგად. არა, რა თქმა უნდა. შენიერია, მიხარია დღეს ამ ვითარებაში, რომ ადამიანები მეუბნებიან, რომ კარგად არიან, ძალიან სასიხარულოა და ყახალი. ყოველ შემთხვევაში ვცდილობ და მინდა რომ ცოტა რაღაც ამდენი ნეგატივის ფონზე რაღაც დადებითი მაინც. რა თქმა უნდა, ყოველთვის მისასალმებელია მსგავსი რა. კოვიდის დროს სახში ვიყავით ყველა გამოკეტილი. თქვენც ალბათ იცავდით. რა თქმა უნდა, კი, მეც ვიცავდი ყველაფერს, განიავებას, ისა ყველა რაც თუ რამე არსებობს. ხო, ყველაფერს ვასრულებს. სამეთვე ფაქტიურად გამოკეტილი ვიყავით რა. ავქნათ. ავქნათ, ესე იყო ხო საჯირო. მაგრამ ეხა ცოტა ამოძრავდით და იმედია აღარც. კი, ამოძრავ. აღარც მოგვიწევს კიდე სახში ჩაჯდომა. ფეხით მოძრავ მაქსიმალურად. აი გუშინ ბუსმენტი ბატონმა კალაძემ ჩვენმა ქალაქის მერმაც ბრძანა რომ ფეხით იარეთო და მე უკვე დიდი ხანია დავდივარ. ანუ მანამდე ასრულებდით რაც ეხა. კი. რაც ეხა თქვა. ბატონო ბესო, რატომ ერქვა ანსამბლს ვია 75? ეგ მაინტერესებს. რატო დაერქვა? რატო აი მაშინ გაგანდო. ნუ ახლა ფულს არ მოვითხოვ რა თქმა უნდა. კი ბატონო, სახელი. მოკლედ ბატონმა რობერტ ბარძიმაშვილმა. დიახ. სრულ სიმშვიდეს უსურვებ. გადაწყვიტა ახალი ანსამბლი შეექმნა და რა თქმა უნდა სახელი მიანდო მაყურებელს, სმენელს, რომ მათ აერჩიათ. აჰა. რადიო მსმენელთა გადაწყვეტილებით ძირითადად რადიოზე იყო საუბარი, აირჩა 75 ანსამბლი. 1978 წელს გადახვედით ანსამ 75-ში. დიახ, სახელმწიფო ორკესტრ რეროდან. რეროდან, დიახ. სადაც 4 წელი გავატარე. კი, რეროდან, რეროში გაატარეთ 4 წელი და 78 წელში გადახვედით 75-ში და სხვათა შორის მსგავსი ხმაურიანი ტრანსფერი მაგსენდება ერთი სოფლიოს ისტორიაში რონალდო რო მანჩესტერიდან გადავიდა რეალში. და თქვენი გადასვლა რაღია რეროდან ვია 75-ში. ის საქმეა ბასკოვის გადასვლა იყო კიდე იმაში და ვია რა ქვია იმ ქალას კაცო სარატოვში აი რომ მიდი აი ეს იყო ძალიან ხმაურიანი სოფლიო მიშლომის. ფათაშორის პირველად გავიგე ახლა ეგრო სარატოვში გადავიდე. კი, ისტორიული ფაქტია. ისტორიული ფაქტია. ნამდვილად ესე. კი ბატონო, გასაგებია. თქვენ როგორ ფიქრობთ ბატონო ბესო, ვია 75 უფრო დარჩება ისტორიას თუ COVID-19? ფიქრობ COVID-19. რატომ? რატომ და ნუ რა ვიცი, ახლა სად ახლა ეს მასშტაბები ახლა ვია 75? არა, ისე ვია 75 ალბათ ხო? COVID-19 რა არის? აი, ეგრე არა, ეგრე რა თქმა უნდა. ახლა ნუ თავიდან იცი ისა რაღაც მაინც ის ვიყავი რა. არ მინდოდა ეს ჩემის გამომეჩინა, მაგრამ მორიდებული ვიყავ, მაგრამ ახლა ფაქტი უნდა ვაღიარო ახლა. ხო, გასაგებია, რა თქმა უნდა, ეგრეა. COVID-19 არის დროებითი და ვია 75 იყო და იქნება სულ საქართველოს ისტორიაში აუცილებლად ყველა შემახსოვრება. რა თქმა უნდა. ფათაშორის ჩვენ გავგიმართლა ბატონო ბესო. ჩვენი ლუდი უკვე ჩაცივდა. გადახტილია? ნახეთ ეს ლურჯი შეფერილობა. ესე იგი ჯიბეზე ხერხი არ გავიკო. არა, არა, რას ისულელა გელაკვეთიშება ყველას. აი ბატონო. ხო და შეგვიძლია მივიფიქრო, ცივი არის. დაკპატიჟებთ? აა, ეგ სპეციალური. რა თქმა უნდა. დავაყირავოთ. აბა რა. თავის ინსტრუქცია ყველაფერს. დასპეცებული ვარ ამაში უკვე, რას ამბობთ? ხო. ხოლოდ მომწონს ახალგაზრდები ნიჭიერი, რომლებიც უკვე მიჩეული არის. აი, ბატონო ბესო ეს თქვენ. დიდი მადლობა. ჩემთვისაც დავისხამ თუ არ იქნებით წინააღმდეგი? კი ბატონო. გელა შენ ისევ თფილი დალია შენ რო გაქიქ. კახურად ვიტყვი შამქნელსაც და მიმრთმევსაც და შემფასებელსაც გაუმარჯოს. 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 უნდა ვაღიაროთ ახლა, ხო, ნუ საუბრობთ 75-ზე და კი იყო ძალიან პოპულარული 75 ანსამბლი, მაგრამ ჩემი აზრით თქვენ რომ გადახვედით აჰა. ანუ ანსამბლში და რომ იმღერეთ, მერე გახდა ვაუ 75. ეს მოგვიანებით, ეს მოდაში რო შემოვიდა. ხო, მოდაში. მაგრამ ჩემ დროს არ იყო ეგ საერთოდ მოდაში, ხო? ვაუ არ არსებობდა. აბა რა იყო მაშინ? მაშინ ვაი. ვაი.
why ხოც? ხო მაგრამ ფილის ელემენტს ეხობა რა. Why? Why? ხო მაგრამ ანუ ისეთი კარგი ასამბლი იყო 75 რომ why არ უხდება, რამე სხვა შეერაში. Wah, wah 75 შენიერია, კი, კარგია. აი როგორ ერთნაირად უხვდე, უბრალოდ მიხვედრილები ვარ და ერთნაირად ვაზრობთ კარგია, მოუწონს. მე მიხარია რომ თუ თქვენ ეგრეთვით რომ მე თქვენსავით ვაზრუნებ, ეგ ძალიან სასიხარულო, იმიტომ რომ თქვენ ძალიან საყვარელი ყოველ შემთხვევაში ახლა ამჟამად ესე რას ამბობთ ბატონო ბესო, ეგ მხოლოდ და მხოლოდ სასიხარულოა. ბატონო ბესო, 200-ზე მეტი კონცერტი გაქვთ ჩატარებული 6 თვის განმავლობაში. მართალია? კი, იყო ასეთი. შაბათ კვირასაც 2-2 კონცერტი ქონდა, წარმოგიდგენთ, იმდენი მოთხოვნა ანშლაგებით მიდიოდა სულ. ხალხი იქ დაოჯახდა რა, ხა ზოგიერთი 20-30 იყო მისული ჩვენ კონცერტზე და მართ სერიოზულად გეუბნები, აი წვილი იყო მოსული ჩვენთან, მახსოვს კარგად ციფრი 19-ჯერ იყვნენ ყოფილი ჩვენ, იქ გაიცნეს ერთმანეთი და მე 19 შეხვედრის შემდეგ დაოჯახდი. ვა, მაგარია. მოკლედ ძალიან ბევრი კარგი საქმე გაქვს. Ну ვიდეო არ იყო, მაშინ ახალი კი უკვე 85 წელს იყო შემოსული, მაგრამ აი ცოტა ესეთ ხალხს ქონდა ეს ვიდეო, მაშინ დიდი ისე ბინებიან ის იყო ხოლმე, ეს ჩადებდი ხოლმე VHS VHS რო ეძახი, იმ ჩადებდი ხოლმე, ეს იხდებოდა ხოლმე თავი რა შევიდოდა გამოვიდოდა და ეს არ ქონდა ღამებს ათენებდა ხალხი, ვისაც ქონდა ეხლა თვითონ დანარჩენ კონცერტებზე და სპორტული ღონისძიებებზე და რაღაც კარგი ციფრი. აი ნამდვილად ძალიან დიდი ციფრია, თან წარმოიდგინეთ ახლა თქვენ 6 თვის განმავლობაში 200 კონცერტი ჩაატარეთ და მეტი შეიძლება ითქვას და ხო დაახლოებით ევანდელი დღევანდელი შოუ ბიზნესის ზოგიერთი წარმომადგენელი 200 ადამიანსაც ვერ აგროვებს კონცერტზე. 200 მომღერალი ერთად, ბატონო ბესო. იცი ისა, მე ხლა ასეა ეს. ეკონომისტი ვარ ახლა და ცოტა სხვანაირად უყურებ და ისე პატარა იქ მოწოწნიკი, ანუ სოსის რო ეძახია რომ გაეხსნა და პივა რაღაცა მაგის ხათრით მივიდოდა, კი, 180 კაცამდე. ხო, მივიდოდა, კი ბატონო. ახლა რა ხნა ეს? ახლა ერთი კაცი არის მოსო, ბატონო ბესო, თქვენთან, რომელიც ამბობს რომ მე ვიყავიო მთავარი კონკურენტიო. ბატონო ბესოსიო, თუმცა 70-იანებიდან ჯერ ვერ გამოდის, კიდე იქ არის რა. იქ ჩარჩენილია. იქ ჩარჩენილია, ხო და შემოვა რა თუ არ იქნებით წინა. აი ცოდოა ხო, მოუსმენთ. ცოდოა რა თქმა უნდა, ხო. კი ბატონო, მოგზანდი. მოგზანდი ბატონო. ო! აჰა. 70-იანელების ნაბიჯია კიდე. კი, კი, აბა რა. მაგრამ მე ვარ კოპიტი, თქვენ თუ ტირიფი ხართ, კოპიტი ვარ, მე კოპიტი ხე ხო რაიგია? არც გადგება და არც ყოველ პროსტო ჩემთვის რა შევდ როგორ. ეს კოპიტი. ხა, არაფერს შეიძლება გამოსადენი. ვინ ხარ, გაგვეცანი? მე ვარ გიორგი ფიზიკო. მე ვარ ვაი 75. იმიტომ რომ ვია 75 ამათმაც ამართვეს და ახლა ვარ ვაი 75. სალამიშავს. კარგად ხარ. კარგად უნდა იყოს. ბატაჯოს, ბატონები, ესო თქვენთანმა კითხვა. კომპოზიტორი ხა მუსიკოსი გაცხარ გეცოდება. ყანჩელი იცით შემო ბატონო? რა თქმა უნდა, ვიცი ხლა. ცაბაძე თუ იცით შემო ბატონო? ხლა სირცვილეა რომ არ იცოდეთ ცაბაძე. რევაზლაგიძეთ გეცოდინებათ. ისეთ რაღაცას მეკითხებით რომ აბესაძე თუ იცით? აბესაძე რომელი აბესაძე ბატონო? ო, ახლა არ იცი, იმიტომ რომ რემონტი აღარ გაიგეთებია, სახლში რამდენი ხანია და. ხო. აბესაძე კომპოზიტორი კი იცი, ჩემზე იყო საუბარი. გამაცანი ვერი ბატონო. აგერوار, მარე? ო. მოგდანდა. სიგადა მოგცეთ, ერთ. უნიტაზ თუ აყენებ ჩვენ ბატონო? ყველაფერს სანტექნიკა, ყველაფერს და უნიტაზზე გელამყავს. აი მე ბატონ ბესოსთან რატომ მოხვედი? აი შეგენე ვერგეიზარდა ჯერ ბატონო ბესო. რატომ მომედგარი ექსკლუზივი ახლა შენ შოუში შენ თუ აგვირდები? რა ექსკლუზივი? ორი პოპულარული მომღერალი ორივე ქალის გულთამხრობელია შენ შოუში, მეტი ექსკლუზივი რა გიდა? მე ბატონ ბესოს ნაკლები კი არ ვარ ვიცი. მე ცხოვრება მომტეხა თუ არა ანგელოზივით მიჯი ვიყავ. სხვათაშორის ბატონო ბესო გეთქვი ახლა რო იძახით ესე ფანები ხავდაო. რას თქვენ ფანები ხავდათ 90-იან წელში? მაგდეს ვენდუროდი მე. სვანა იგი ყველა სიმპათიური მამაკაციო ტირიფებიო, აი ეს იმ პერიოდში 85 წელში მე ვიყავი ყველაზე საყვარელი. 85-ში რატო? რატო და 84-იანი ვარ მე და ერთი წლის ბოლოს ყველა საყვარელი. ყველა სუყარ. ავნერვიულდი ძალიან. ძალიან ამერვიულდი. ეწოდინება თქვენ ახლა თქვით კომპოზიტორი თქვით ბატონი ანზორ ერქომაიშვილის ხელში ვარ მე გაზდილი. კი მართალი 1-2 ჯერ გოუვარდი ხელდან, მაგრამ ისეთი არაფერი არ მაქვს დეფექტი ბატონებო. ჯუჯა, ორი ჯუჯა, ჩემები ხო იცი? სამნი ვიყავ, ჩვენ არა, მე მერე დანიე ვიყავი და ყვაშალი გედარ წეცე მაგარი. და წამევე. მადლობისათვის ყველას მოვედი ბატონ ბესოსთან. ბატონო ბესო, რა მეტერს იცი? სხვათა შორის დამაბარეს დედა ჩემთან, მაგრამ
ჩემმა დედიკომ და მამიკომ თქვენ კონცერტზე გაიცნო ერთმანეთს. აი მე. აი. რამდენი წელი ბრძანდებით თქვენ ბატონ ბესო? შარშანეთს აკეთე 1 წლისა ვარ. რომელი წლიანი ხართ? 50 მე მგონი 56-იანი ვარ. მაშინ შემეშალა ბებია ჩემ და ბაბუა ჩემ ყოფნა. ბებია ჩემ და ბაბუა ჩემ არ იქნება. ბებია და ბაბუა. მუსიკალური განათლება თუ გაქვს? არა, არა, მუსიკა ეგ ვიყავ კონსერვატორია სადაა ბესო ბატონო ბესო ეგ იყო ჩემ დროს რუსთაველზე დებით რუად იხარ. მივედი მათ მე ვთხარი ასე იმერელი კაცი რაღაც რაღაც ატიმისო და ის არ გიوارგო ვიჟგელა ხმა და სმენავ რასაც ჩვენ მეუბნები ორი რაღაცის გულისთვის რომ კაც გამოაგდებ კონსერვატორი რაღა უნდა ელე ახლა გეტყვით რამეს კი ბატონო სალაპარაკოთ ვარ ბედა შენ მოსულები არ ახლა გეტყვით ის ბოშია დამალევი მე მაგ მეც ხმა შეიძლება კარგი გაქვს მაგრამ ენა რო გაქვს ძალიან მწარე ნამიტანი მწარე მაშინ აღარ იყვანენ ხო? ხო, კი ბატონო, ასეა. ხო და აი და თუ დაიტყობთ ცოტა სენას. დამატკბოს, მე ნადახთან, დამატკბოს და. არ მინდა, მე უფრო ბოდიალობ დაანებ თავი. ხო და მე ვარ წინდა ხედი, ისე აგავჩთი ასეთი, წინდა ხედული კაცი ვარ. სადაც სამღერია, ღერი, სადაც საცეკვია, ცეკვავ, სადაც მეوالეს დევინახავ გარბი ვარ. ხო, აბა, მეوالეს, ვარ ჩო. მომისმინე ხე, მაღალი ნოტი თუ აგიღეა. მაღალი ნოტი ძალიან ბევრჯერ ამიღია, მაგრამ რო ვაკვირდები ქთამის აღებაჯობია ხა მაღალ ნოტს. ახლა უყურე ერთი რაღაცა პატარა დავაფიქსირე. კი ბატონო. წინ დახედული კაცი ვარ და გვერდზე დახედული არ ხარ ანაკეთანი კი? არა, წინ. მარტო წინ. პირდა იმერელი კაცი. აი, ეგ არის პრობლემა ბატონო. ანაკეთა, ციკითა, წი ყველგან და ხედავ. ქთამის აღების დროს მაგასაც ვაკვირდები. შენი ყველაზე გაგიტებული სიმღერა. შემი ყველა, აა, სოფლიო დონის სიმღერა, ვაუ, დამწყები. ბაილონის პერანგის ქვეშ ხელის ფაჩაფუჩი ორად კბილად ეხებოდა შენ თუ ჩემი დუჩი ეს აფერ არის ვიო ტირიფები და მეორე ეს იყო არ ეს იყო ჯერ მოთხოვნებში ან ის და სხვადასხვა ურჯელ გაუჩვი ეს სიმღერა კოსმოსში გიო ურჯელ რატო იმიტომ რომ ერთხელ არ მიიღეს და დააბრუნეს უკან მე მომისმინე ბატონო ბესო აგელი არის ბოშები არიან ამათ მე არ ვიცნობ მე თქვენ თქვენზე მეტი კონცერტი მაქვს ბატონო ბესო მე გამართული აი ახლა ჩვენ სამეპარება ბატონო სულ დაკარგე ნამუსი სათქონდა ნამუს რო დამეკარგა არმა ნამუსი სადმა სადმა ნამუსი არმა ნამუსი აი მე სპათაშორის ხალხი ასე კონცერტი რო დამთავრდა პროფკავშირებში და ფილარმონია გიდა მოსავლია ხალხაზობა რა გიდა ბასტი ბუბუზი ყველგან ვიყავ მე კონცერტი რო მთავრდებოდა ხალხია ბოლამდე იყო ჩაბოვიჩიო დაჟე რა გამიგია გელა იცი გადუკეთეთ კარები არ გაგვასწროს გარეთ ბოლამდე რჩებოდა ხალხი ბოლამდე რჩებოდა რაც ამას ისტორიის ფურცლები ვინაყავს რა ისტორიის საკითხვა შენ არ გიყავს ხო გასგე იგი ყველაფერი ხარ და ბატონებსო ყველაფერზე გითხარ და მე მგონი საზოგადოება შეაფასებს რომ ყველა მე არაფერში არ ჩამოგივარდები თქვენ და ის სილამაზე და შარმი რაც მაქვს ამაზე არ ვილაპარაკებ თქვენზე კი ბატონო სხვათაშორის ახლა უნდა გავარდე მე იმიტომ რომ იმას ვაგვირდები, აი, ცეთი ბოვშია, ცეთი. ყველა მომღერას ეუბნება რომ ისე ვერ გაგიშვე ბოლოს სიმღერა იმღერეოდა. სად მაქ ახლა თქვენთან მე დუეტის თავი დაგი? და დამი ხები ხარია, და ახლა სიმღერა თუ ხარ. მაგი მე ვიდიე, რა? აა, გაგადიხარ. დამის, ეგი. მერე, მერე, წადი. ესე იგი, რამდენი სიტყვა ისროლა, მოკლედ 5 წუთში. ძალიან ბევრი. ტარაბუა დამახვია თავს. თან თქვენზე. მარა кай. кай იყო. კი. აა, ბატონო ბესო. ყველაფერი კარგია, მაგრამ ჩვენ ჯიმიმ დამასწრო, ანუ ვერ გაგიშვებთ, ვერ გავუშვებ ამ შანს ხელიდან, რომ არ გთხოვოთ ერთი სიმღერის შესრულება. მე რომ შევიცვალე პროფილი. რა სამბო, ფასო. მე ხლავ ცეკვავ. ცეკვავთ? კი. გელოდი ფოცხიშვილი ხო გაგონიათ? დიახ. მოცეკვავით სწორულიო. ეხლა მღერის ამჟამად. აა, ეხლა მღერის. მაგრამ სერიოზულად სიმღერაზე გადავიდა. აჰა, და თქვენ გადახოთ ცეკვაზე? მე ცეკვაზე, შევცვალეთ, მოვილაპარაკეთ. და რა რა ცეკვავთ? აი, განსაკუთრებით კარგად ცეკვავ თიულურს. თიულურს? კი. აა, ანუ დღეს იცეკვებს თუ? არა, დღეს მაშინ, აი, რადგანაც თქვენ ესე გაქვთ ჩაფიქრებული, დღეს ვიმღერებ და მე კი ბატონო, ჩემ ხელოვნებას. შემდეგი სტუმრობის.